ადამიანების წამებაში პასუხისმგებელ პირებს გამოძიება გამოაშკარავებს და სათანადოდ დასჯის ამის შესახებ განცხადება ტელეკომპანია BBC-ს ეთერში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა. დავით უსუფაშვილმა ყოფილი მაღალჩინოსნების დაკავების საკითხზეც ისაუბრა. მისი თქმით, საქართველოს ხელისუფლება მზადაა პასუხი გასცეს ყველა იმ შეკითხვას, რომელიც საერთაშორისო საზოგადოებას ამ პროცესებთან დაკავშირებით გაუჩნდა. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით ხელისუფლება ყველა დაინტერესებულ პირსა და საერთაშორისო ორგანიზაციას გამოძიების შესახებ სრულ ინფორმაციას მიაწვდის. ბატონი სააკაშვილი და მისი გუნდი ქვეყანას 9 წლის განმავლობაში მართავდნენ. მათ ჩვენ დაგვიტოვეს უამრავი პრობლემა. ჩვენთან შემოდიოდა ათასობით ადამიანის საჩივარი, რომლებსაც კერძო საკუთრება წაართვეს, დააპატიმრეს და აწამეს. პროკურატურის და სასამართლოს მოვალეობა გაარკვიოს ვინით გამყოლაფრის უკან. მეორე მხრივ, არც ერთი თანამდებობა არ არის იმუნიტეტის გარანტია. ჩვენ მზად ვართ პასუხი გავცეთ ყველა შეკითხვას ამ პროცესებთან დაკავშირებით. უფრო მეტიც, ჩვენ ამ პროცესებზე დასაკვირვებლად კომპეტენტური სამონიტორინგო მისიაც მოვითხოვეთ. ევროკავშირმა გამოაგზავნა მაღალი რანგის ადამიანის უფლებათა დამცველი თომას ჰამერბერგი, რომელსაც საქართველოში ყველა სახის საჭირო ინფორმაციაზე მიუწვდება ხელი. ჩვენ ყველა დაინტერესებულ პირს თხოვთ ჩამოვიდეს საქართველოში, თავად გაეცნოს პროცესებს და თავად განსაჯოს ყველაფერი.